მშვიდობის ამენინო გაზდელიანი ვარ პირდაპირ ეთერში ამ თავარი შაბათს ჩვენს გამოშვებაში ნახავთ. Ბიძინა ივანიშვილი ჩრდილიდან გამოვიდა და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა დაიკავა. Რა თქმა მან ტრიბუნიდან და რას ფიქრობენ მის დაბრუნებაზე ოპონენტები, ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. Astrologii politicii ცვლილებას să მომავალ წელს ძალიან, თუმცა ის უკვე დაიწყო. Როგორი იქნება ახალი 2024 წელი, რაც ცვლილებებს პირდება ხის მწვანე დრაკონი საზოგადოებას. Გაიგებთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში. Ცოტა განსხვავებულად გაგაცნობთ იმ ადამიანებს, რომლებსაც მთელი წელი პარლამენტში გაკეთებული კომენტარებიდან იცნობს საზოგადოება. Გაიგებთ, რას ფიქრობენ დეპუტატები ერთმანეთზე და როგორ აფასებენ საპარლამენტო ცხოვრებას. Თუმცა მანამდე, რა თქმა უნდა, გამოშვებას გავიწყებთ ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენით. Ბიძინა ივანიშვილის მესამედ მოსვლა პოლიტიკაში. Ქართული ოცნების ყრილობაზე გაჟღერებული მიზეზები და მიზნები. Მოღალატედ შერაცხული ყოფილი პრემიერი, დანაშაულებრივი წარსულით დამძიმებული, სრულიად განადგურებული ოპოზიცია და მართლ გუნდში გაზრდილი რისკები. Ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური გეგმები, რატომ დაბრუნდა და რატომ დაიკავა ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა. Ბიძინა ივანიშვილი როგორც მართველი პარტიის ახალი სიმძიმის ცენტრი და მთავარი მრჩეველი. Politicudan orger წასვლა და მესამედ მოსვლა. Am temaze ვისაუბრებთ ახლა ნათია ქოქოსაძესთან, რომელიც ესწრებოდა ქართული ოცნების მერვე ყრილობას, რა განაცხადეს ჩვენ მეშვიდე ყრილობას, რა განაცხადეს მისმა თანაგუნდელებმა, როგორც ვიცით, მან ბევრმა საერთოდ არც იცოდა, რომ ივანიშვილი ბრუნდებოდა პოლიტიკაში თავად მისმა თანაგუნდელებმა. Nino, დავიწყებ იმით, რომ მართლაც როგორც ირკვევა და როგორც ეთყობოდათ კიდეც მართველი პარტიის ლიდერებს, პრინციპში მათთვის იყო ერთგვარი სიურპრიზი ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება, მესამედ დაბრუნება პოლიტიკაში, დარჩა სწორედ განცდა იმის თაობაზე, რომ მათ უმრავლესობამ არ იცოდა ამ გადაწყვეტილების შესახებ და პრინციპში დღევანდელი მართველი პარტიის მეშვიდე ყრილობა იყო ძალიან ხანმოკლე და შემოიფარგლა ძირითადად ბიძინა ივანიშვილის სიტყვით გამოსვლით, სადაც მან ისაუბრა იმ მიზეზებზე, თუ რატომაც გადაწყვიტა უკვე მესამედ ხელახლა პოლიტიკაში დაბრუნება. Მთავარი, რასაც ხაზი გაუსვა ოლიგარქმა, ეს იყო ის, რომ მიზანი, რის გამოც ის ბრუნდება პოლიტიკაში, ამჯერად არის ის, რომ მართველ პარტიაში არსებობს კორუფციის რისკების ზრდის საშიშროება და ასევე გარკვეული სახის შიდა დაპირისპირებების და ამის ასახსნელად ივანიშვილმა დაასახელა ერთადერთი არგუმენტი, რომ ქვეყანაში ოპოზიციური სპექტრი არის ჩამოშლილი, ვერ უწევს ოპონირებას სათანადოს ხელისუფლებას და სწორედ ამის გამო ჩნდება მოლოდინი იმისა, რომ სავარაუდოდ მართლ პარტიაში შესაძლოა გაიზარდოს კორუფციული რისკები და ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ადამიანური სისუსტეებისგან თანაგუნდელების დასაცავად დაბრუნდა ის პოლიტიკაში. ბიძინა ივანიშვილს არ გამორჩენია თავის სიტყვით გამოსვლის დროს ასევე წინა ხელისუფლების კრიტიკაც, ოპონენტების კრიტიკაც, გამახვილა ყურადღება ოპოზიციურ ტელეარხებზე და მათ კრიტიკასაც დაუთმო საკუთარი სიტყვით გამოსვლის გარკვეული დრო და ასევე დაანონსა, რომ 2030 წლისთვის საქართველო უნდა გახდეს ევროპული გაერთიანების წევრი და უნდა იყოს გაძლიერებული ეკონომიკურად. მართველი პარტია გეგმავს, რომ 2030 წლამდე დარჩებიან სათავეში. დანარჩენი მიზნები და მიზეზები, თუ რა გახდა ოლიგარქის პოლიტიკაში დაბრუნებისა, ახლა შეგიძლიათ რეპორტაჟში უფრო ვრცლად მოისმინოთ და უყუროთ ჩვენს სიუჟეტს, სადაც ასევე მიმოხილული არის წინა პერიოდი, თუ რამდენჯერ დატოვა ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკა და რამდენჯერ მოუწია მას ისევ დაბრუნება საკუთარ პარტიაში და ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებაში. ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში ისევ დაბრუნდა. ამჯერად მესამედ ოლიგარქს მართველ პარტიაში საპატიო თავმჯდომარის პოზიცია, მრჩევლის სტატუსი ექნება. დღეს ქართული ოცნების რიგარეშე მეშვიდე ყრილობაზე სიტყვით გამოსვლისას ოლიგარქმა საკუთარი გადაწყვეტილება ოცნებაში კორუფციის რისკების ზრდით ახსნა. ოპოზიციის არარსებობა მართველ პარტიას მარტივად შეიძლება თავრო დაახვიოს და მოადუნოს. გარდა ამისა, როდესაც გარეთ დასაპირისპირებელი არავინ რჩება, ჩნდება ცდუნება დაპირისპირება გუნდის შიგნით გამოიგონო. ასევე ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში კორუფციის რისკებიც მატულობს, რასაც საგანგებო დაზღვევა ესაჭიროება. ამ ყველაფერმა მიმაღებინა ჩემთვის არასასიამოვნო გადაწყვეტილება.
შემოვრუნდე პოლიტიკაში და დავიკავო მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა, რის შესახებაც ჩვენს მიერ დაფუძნებული პარტიის ხელმძღვანელ გუნდს ცოტა ხნის წინ თავად მიმართე. დღეს ივანიშვილმა თავად დაადასტურა ის, რაზეც საზოგადოება დიდი ხანია საუბრობს და რასაც მისი პოლიტიკური გუნდი უკვე სამი წელია აქტიურად უარყოფს. ოლიგარქმა პირდაპირ თქვა, რომ ბოლო სამი წლის მანძილზე ოცნების ლიდერებთან სხვადასხვა თემაზე კონსულტაციები ჰქონდა. არადა მართველ პარტიაში მუდმივად ამტკიცებდნენ, რომ არაფორმალური მართველობა არ არსებობს და რომ ივანიშვილი პოლიტიკიდან დისტანცირებულია. მართველი პარტია საჭიროებს ახალ სიმძიმის ცენტრს და მიმაჩნია, რომ ჩემს მიერ ამ ახალი სიმძიმის ცენტრის მისი შესრულება დღეს დროული და აუცილებელია. ამისთვის ორ სამკაცთან კონსულტაციები ვეღარ იქნება საკმარისი და მიმაჩნია, რომ ქვეყნის წინაშე მდგარი ამოცანების შესრულება ჩემსა და გუნდს შორის ბევრად უფრო ფართო კონსულტაციებს და კოორდინაციას საჭიროებს. თუ არაფორმალური მართველობა იყო, დაბრუნება რა დაგჭირდებოდა? Ho, nu absolut ხადი აქ ყველაფერი. Აქ პირიქით დადასტურდა ღონდარი გადაწყვეტილებით, რომ არავითარ არაფორმალურ მართველობას ადგილი არ ქონია ჩვენს ქვეყანაში. Როგორც ჩანს, არაფორმალური მართველის გადაწყვეტილება ქართულ ოცნებაში სიურპრიზი აღმოჩნდა. მართველი პარტიის ლიდერები დღეს სიტყვა სიტყვით იმეორებდნენ იმ გზავნილებს, რაც ივანიშვილმა ყრილობაზე გააჟღერა და არც მისთვის მადლობის თქმა დავიწყებიათ. ბატონი ბიზნეს როლი რა თქმა უნდა არის გადამწყვეტი და აქაც უნიკალური როლის შესრულება იკისრა მან. იმიტომ რომ მომდევნო 10 წელი, შეიძლება ასე ითქვას, ძალიან რთული პერიოდი იქნება. არამხოლოდ რეგიონში, არამედ მთელ სოფლიოში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის საპატიო თავმჯდომარე წარდგენილი იქნა ბიძინა ივანიშვილის კანდიდატურა. ადამიანი, რომელმაც დააფუძნა აღნიშნული პარტია და მართლაც გარდამტეხი როლი ითამაშა 2012 წელს იმ ცვლილებებში, რაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა პირველ რიგში 42000 მეტი ადამიანს, ვინც ქართული ოცნების წევრად ირიცხება, ჩვენს პარტიულ აქტივს, ასევე 100000-ობით მხარდამჭერს მივულოცო ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში და მას უთხრა მადლობა ამ ინიციატივისთვის. ივანიშვილი უკვე სამი წელია პარტიას არაფორმალურად მართავს. 2021 წლის იანვარში ოლიგარქი პოლიტიკიდან წავიდა. მაშინ ივანიშვილს განცხადება არ გაუკეთებია და პოსტი ღია წერილით დატოვა. სამი წლის წინ ივანიშვილი ამტკიცებდა, რომ ქვეყნის სათავეში ძლიერ გუნდს ტოვებდა და პოლიტიკიდან საბოლოოდ მიდიოდა. როგორც ჩანს, სამი წლის შემდეგ ამ გუნდმა იმედები გაუცრუა და ისევ პოლიტიკაში დაბრუნება მოუწია. Მე აღარ ვაპირებ კონსტატაციების მიცემას გუნდისთვის. მე საჯაროებას წვეტა. Და ალბათ ბოლო ინტერვიუ იქნება თქვენთან. რა შემეძლო გავაკეთეთ, ეხლა რაღაცე მოვდივარ უკვე. ესე იგი თუ ისე უკან მოსვლა მიწევს, რაღაც სწორედ ვერ გავაკეთეთ. თუ სწორედ ვერ გავაკეთეთ, უკან რაღაც უნდა გავიკაჩო, ხო? მანამდე იყო მეორედ მოსვლა. 2018 წელს ივანიშვილი პოლიტიკას ისევ სამწლიანი პაუზის შემდეგ დაუბრუნდა. მიზეზი საპრეზიდენტო არჩევნები იყო. პოლიტიკიდან წასულმა ოლიგარქმა მაშინ საზოგადოებას ოცნების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერისკენ მოუწოდა და დაპირდა, რომ ხარვეზებს გამოასწორებდა. მაშინ საგანგებო მიმართვა ოლიგარქმა შენდობის თხოვნით დაიწყო. მინდა მიმართო ჩემს ხალხს. მინდა მიმართო იმ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც მაგისრია თქვენს წინაშე. პირველ რიგში მადლობა მათ, ვინც კიდევ ერთხელ გამოგვიცხადეთ ნდობა. მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ბევრი პრობლემის მიუხედავად ჯერა ჩვენი არჩეული გზის. მაგრამ დღეს ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მიმართო მათ, ვინც გულგატეხილია. მინდა გითხრათ, რომ მე კარგად მესმის თქვენი. მესმის თქვენი გულის ტკივილის და იმედგაცრუების. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან მნიშვნელოვნად არ გაუმჯობესდა თქვენი ყოფა. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ ზოგიერთი მოხელე ხალხზე ზრუნვაზე მეტად პირად კეთილდღეობაზე ზრუნავს. უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა სამართლიანობის აღდგენა. სულ პირველად ოლიგარქი პოლიტიკიდან 2013 წელს წავიდა. ივანიშვილმა მაშინ საზოგადოებას უთხრა, რომ საკუთარი მისია შეასრულა. 2012 წელს დანაშაულებრივი რეჟიმი ჩამოაშორა ქვეყნის მართვას და პოლიტიკაში ის აღარ დაბრუნდებოდა. დავტოვე პრემიერ-მინისტრობის თანამდებობა და პოლიტიკიდანაც მიდივარ. და არ არსებობს იმაზე დიდი პატივი, იმაზე დიდი
Pasunis Gioluba, Medis, imagine de bednierea, vidreigo, și nici măcar să-ți jalescați. Rogorț Chance, oligarhii, gadați, cotilebas, obel samț, elița, ciert, holțulista, saciro, bisamebr, an politica, stoveps, ampericit, prundeba. Da mai înțelat, om gadați, uita, ahla, bicina, ionișulma, politica și da bruneba. Am chisem stromes partei, israit, ingistui, sargau, etebia, da, ocnebaz, isedat, stidim, hardacera, ekneba, momdevnuț, lisarce, unepși. Uarcop sakutari, candidatul lista, enebas, premier-ministra, dați. Savaraudat, oligarhma, escadați, cotileba, saertașorisul, sancție, bișit, miro, miuhedavat, mi simt că ce bisarom sancțiile bi arășinebș 600 lăs zoret partiul itanam de bobit 100 spitzina Ivanișulma sancțiile biscan tavistat zrena. Dar aspect Robin, chiar și suplebi sau oponente pe bizina Ivanișulis politicur gădat cotile baze. Ratom gama vide chirtili de antar ratom mertfe baze arcevno campaniaşi. Politicur scenaze gama sulista partei sapatio tamjdo maris tanam de bobis dac abe bis mizezi xomararis musalodneli sancțiile bi. Nino Balanchi vede ce agurtoie bahla opoziții și pe sebebit Nino Gismet. Schadia oligarhis politica și dabrune bas mohua gamuh maura bebe opoziții urspec cim tavari arhis damfuz nebeli nica guara mea vțlat sau blob zimaze turist gamă mouția bizina Ivanișulis politica și mesamet dabrune ba. Tavari mizezi aris crizisi carful osemba și romelic ase cal sahada romelic princip și tavadat Ivanișul mai sau bra. Mea ores proiecte is am gadet scotile bit stilop stavi ari do saertașoriso sancțieps romlis sapt histina șet isuqa didihania dgașcioni saertașoriso partniore bis mhridan. Nica guara mea Smit acum nișnulovania opoziției consolidare ba saertomiz nisken rom orieta sotzda otxistis arcevnepsi bizina Ivanișuli damartxdes. Sancțiile bis problema da șișip iradi aris da man სახელმწიფო საბურველის მოსკმა დაიწყო იმიტომ რომ მის წინააღმდეგ სანქცია გამოჩნდეს როგორც სახელმწიფო აქტორის წინააღმდეგ სანქცია ეს ერთი მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ დღეს გვითხრათ ამ იმ სახით იმ ფორმით და იმ ტონალობით როგორითაც გვითხრა არის ის რომ ქართული ოცნება სერიოზული კრიზისის წინარი მას ნამდვილად არა აქვს ისეთი მხარდაჭერა როგორცაც რატომღაც ჩვენ თვითონ ვარწმუნებთ ხოლმე საკუთარ თავებს მე არ მიმეკუთვნები მაგ რიქს მაგრამ ზოგადად ეს ჭირ საზოგადოებას და პლუს ამას როგორც ჩანს შიდა კრიზისია სერიოზული და მან თვითონ თქვა ეს მის ციტირებას ვახდენ რომ აი გრავიტაცია ჭირდება ერთი ცენტრი პარტიას რომ ის ისევ შეიკრას ხო ეს მისი ტექსტია და ცხოვრება საინტერესო გახდა კარგია რომ ეს სტრატეგიული ბუნდოვანება და გადღაბნა და უსახურება ოცნების რომელიც სტრატეგიულად დაგეგმილი იყო დასრულდა და სახე შეიძინა მატერიალიზდა ეს სახე ეხლა უკვე ოპოზიცია უნდა გასცეს ამას პასუხი, უნდა გავცეთ უკვე მე ჩემი ძლია უკვე ამ თავი მივაკუთვნო ამას და არა სხვებს უკითხო მორალი, იმიტომ რომ ოპოზიციის მხარეს ასევე არის ბუნდოვანება Bizina Ivanișulis dghevandelma ganțxadebebma kidev ertkhol damtkitsa is razets chven maqurebels am drois ganmavobashi uqobodit rom qvela politikur protsess is kulisebs miğma tsarmartavda. Misive sitqobit is kartuli otsnebis ramdenime tsarmomadgenels mimdinare politikur sakitqtan dakavshirebit rchevebsats azlevda. Khelisuflebis oponentebi dartsmunebulebi arian rom bizina Ivanișulis politikashi dabruneba gunchi ashkara krizis maizula man igzno rom kartul otsnebas mkhardaçerebi uqe agar qavs შემცირდა მხარდაჭერთა რაოდენობა და ყველა კვლევით ბიძინა ივანიშვილის გუნდი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში ვეღარ იმარჯვებს. შეშინდა იმ ძალიან სწრაფი ვარდნის მხარდაჭერის ქართული ოცნების, რომელიც ეხლა მიმდინარეობს, იმიტომ რომ ხალხმა ძალა ირწმუნა. მეორე რომ ის ცალსახად მხოლოდ საკუთარი პირადი ასე ვთქვათ, კეთილდღეობისთვის დაბრუნდა და პირადი უსაფრთხოებისთვის და მესამე, როგორც 2018 წელს. Gachvenet, Ivanishvili's damptkhali da sheshinebuli sakhe, zustat ase pirobas gazlevt 2024 tsmis 26 septembers sagamos 8 saatze nakhavt atirebul Ivanishvils, ogond ukve khelishpulebidan gaushet. Rusi oligarki arasodes tsasula kartuli politikidan. Man dges sabolot da dastura kveqanashi araformaluri martveloba Da, că de ერთხელ დაადასტურა შიში იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილის და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფართო ჩართულობით 2024 წელს ცვლილებები გარდაუვალია. Კრიზისის მაჩვენებელი იყო მთელი ყილობა და დამარცხების ენერგეტიკას ატარებდა არანაირი გამარჯვებული და სწორგზაზე მდგომი გუნდი. Არჩანდა ქართულმა ხალხმა მოახერხა გაიმარჯვა ხელისუფლებაზე და წლის ბოლო დააგვირგვინა კანდიდატის სტატუსის მიღებით. ამიტომ
Moscovs radkmaunde ძალიან აშფოთებს და Moscovis წარმომადგენელი Ivanishvili ახლა კვლავ ამ კრიზისს გრძნობს და გამოდის სცენაზე რომ დაამშვიდოს თავისი პატრონები რუსეთში. Რომ უჭირს ეს Ivanishvili მის კუნზე უკეთ იცის, ამდენი დაკვირვებულობა მას ნამდვილად გააჩნია, მაგრამ აქ მარტო ეს პრობლემა არ არის. Ახლა მთავარი გამოწვევა ბატონ Ivanishvilistvis თავარი ისა რომ ისეთი გეოპოლიტიკური კონტექსტია რომ ამ კონტექსში ის ხედავს საფრთხეებს თავისთვის ხედავს საფრთხეებს მისი დაწყებული საქმისთვის პოლიტოლოგები და ადამიანები რომლებიც კარგად იცნობენ ბიძინა ივანიშვილის პიროვნებას მის სავარაუდო მიზნებზე ღიად საუბრობენ მათი თქმით ბიძინა ივანიშვილის მთავარი მიზანი ახლა თვითგადარჩენაა და ის იმუნიტეტს იქმნის მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით გარდა ამისა ისინი ყურადღებას ამახვილებენ გუნდის შიგნით არსებულ კლანურ დაპირისპირებაზე და კორუფციულ გარიგებებზე რამაც აიძულა ბიძინა ივანიშვილი რომ მესამედ დაბრუნებულიყო პოლიტიკაში Sinandulesi Bidzina Ivanishvilis პირველ რიგში კი ბატონო სანქციების ნაწილი გადარდებს რომელიც უახლოეს პერსპექტივაში ალბათ გამოჩდება კიდეც და პოლიტიკური სუბიექტის და სანქცირება ყოველთვის უფრო რთული არის ვიდრე პოლიტიკის მიღმა მყოფი ადამიანის მერე მეორეც უნდა ითქვას რომ ის არის კონფორმისტი ადამიანი რომელიც ყოველთვის სტატუს კოს ინარჩუნებს და მისი ასე ვთქვათ ნათელზე გამოსვლა მისთვის პრობლემა არის და ამ კომფორტის ზონიდან გამოსვლა მოუწია და ერთხელ უკვე ის გამოვიდა და რატო გამოვიდა, იმიტომ რომ კრიზისი შეექმნა და აქედან გამომდინარე ჩათვალა საჭირო. ის ხდება, რომ იქ გაჩნდნენ ინტერესის ჯგუფები, რომელთა კონტროლი რო დავალება შესრულება, როგორც ის არის მიჩვეული, ხო, ის როგორ და ტელეფონით ავალებდა ერთ კაცს, რომელიც მერე ამ მის დირექტივას უშვებდა სისტემაში, ხო, ერთ ორს ან სამ ადამიანს, ხო? Მე ვარაუდობ, რომ ეს იყო პრემიერ-მინისტრი, ეს იყო ესე რომ ვთქვათ, სუსის უფროსი და შინაგან საქმეთა მინისტრი, ხო? კობახიძეც კი ალბათ ირიბათ იღებდა მისგან დირექტივებს. Მაგრამ ეხლა ახალს ფული გაუჩნდა იქ ახი კალაძის თავისი ამბიციები აქვს. Ეხლა ამ ნაბიჯით შეიძინა გარკვეული იმუნიტეტი მოსალოდნელი სანქციების პირისპირ. Პირველი მიზეზი არის ის, რომ მათ გაუჩნდათ. Როგორც ჩანს, მათივე კვლევები აჩვენებს, რომ 2024-ის ისინი ვერ არიან ისე, როგორც ჩანს მათ სულ როგორ ჩანს ხდებიან რომ ნუ განსაკუთრებით აი რუსული კანონის შემდეგ მათ ამორჩეველი გაიხცათ იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეებში არიან ისეთი ჩვენი თანამოქალაქეები ახლა უკვე საინტერესოა რა იქნება შემდეგი ეტაპი და კიდევ რა ცვლილებებს შემოგთავაზებს ბიძინა ივანიშვილის გუნდი ფაქტი ერთია ოლიგარქის გუნდი ახლა აშკარა კრიზისშია ამას ადასტურებს მათივე ლიდერების მიერ რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადებებიც რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში დაბრუნებას არ აპირებს და მისი რესურსი პარტიისთვის საჭირო არ არის აღმოჩნდა რომ პარტიასაც დასჭირდა ბიძინა ივანიშვილის რესურსი და მასაც მოუწია მესამედ პოლიტიკაში დაბრუნება მადლობა პირდაპირ ეთერში ნინო ბალანჩივაძემ გაგვაცნო თუ რას ფიქრობენ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებაზე მისი ოპონენტები. სრულიად განადგურებული ოპოზიცია, რომელიც ხელისუფლების მაკონტროლებელი უნდა იყოს, მართველ გუნდში გაზრდილი რისკები. ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში მომატებული კორუფციის რისკებიც. ამ პირო პრობლემებზე ისაუბრა დღეს ბიძინა ივანიშვილმა, როცა პოლიტიკაში დაბრუნების მიზეზები განმარტა. Რა ამოიკითხეს მის განცხადებებში და პოლიტიკაში ოლიგარქის მესამედ დაბრუნების გადაწყვეტილებებში მისმა ყოფილმა თანაგუნდელებმა. Ახლა მათთან განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. ეკა ბესელია და დიმიტრი ცკიტიშვილი ჩაგვერთვებიან. ეკა ბესელია უკვე ხაზზეა და შეგვიძლიათ მასთან დავიწყოთ საუბარი. გამარჯობათ, მადლობა ხალხო ბატონო ეკა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ რას ფიქრობთ, რისთვის დაბრუნდა გადამწყვეტი არჩევნების წინ ოლიგარქი საჯარო პოლიტიკაში? ეკა ბესელიასთან ჩვენ შევამოწმებთ, როგორც ჩანს რაღაც კონკრეტული ტექნიკური ხარვეზი არის. ჩვენ ვცდილობთ მას ისევ დაუკავშირდეთ და ვისაუბრებთ თუ რას ფიქრობენ მისი ყოფილი თანაგუნდელები. ეკა ბესელიაც იყო ერთ-ერთი ასეთი თავიდანვე ქართულ ოცნებაში და გარკვეული პერიოდის შემდეგ მან დატოვა, გადაწყვეტილება მიიღო, აღარ ყოფილიყო ამ გუნდის წევრი და შესაბამისად ეს ადამიანი ძალიან კარგად იცნობს ქართულ ოცნებას.
ასაც და ასევე კომუნიკაციაც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილთან და შესაბამისად საინტერესო არის თუ რას ფიქრობს იგი ამ ცვლილებასთან დაკავშირებით. ამავდროულად ჩვენ მოვისმინეთ ოპოზიციის სხვა ოპონენტების შეფასებებით, რომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს მოსალოდნელი სანქციები ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, თუმცა ჩვენ ასევე მოვისმინეთ მისი განმარტებებით, რომელიც ფიქრობს, რომ ის ფაქტობრივად დე-ფაქტო უკვე არის დასანქცირებული. როგორც მეუბნებიან ეკა ბესელიასთან, ჩვენ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენ რას ფიქრობთ? საღამომშვიდობის. ქალთან ეკა, თქვენ რას ფიქრობთ? დიახ, რა გახდა იმის მიზეზი, რომ ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა ჩრდილიდან და დღეს უკვე მოვისმინეთ ტრიბუნიდან მისი განცხადებები, რომ უკვე მესამედ დაბრუნდა პოლიტიკაში? ხო, ეს არ იყო ორდინალური და რაღაცა ჩვეულებრივი ამბავი. მეც გამიკვირდა რატომ ახლა, იმიტომ რომ მე მაინც მეგონა, რომ ეს ცოტა უფრო გვიან მოხდებოდა, მომავალ წელს უფრო არჩევნებთან მიახლოებულ ეტაპზე და არა ეხლა. და რატომ ეხლა უკვე მე მაქვს ამის ახსნა, რადგან მან ეს გადაწყვეტილება მიიღო, გაცილებით უფრო მძიმეა და კრიტიკული ვითარება შიგნით, როგორც ის ხედავს, და მაგრამ არ ჩანს შესაძლოა ესე გარედან. სხვაგვარად ის ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა, დარწმუნებული ვარ. შიდა, ესე ვთქვათ, საშინაო გზავნილები ჰქონდა საკმაოდ მწვავე და ქვეტექსში ეს და სტრიქონებს შორის იკითხებოდა მისი მუქარაც, მისი პარტიის ლიდერების მიმართ, რომ როდესაც იმეორებდა და რამდენჯერმე თქვა მან კორუფციული რისკების, ადამიანური სისუსტეების დაზღვევა და მისი მხრიდან იმ სიმძიმის აღება, რომ დააბალანსოს ხო გუნდი, ეს ძალიან რბილად და შეფუთულად იყო ნათქვამი. და ამის მიღმა მე რამდენადაც მას ვიცნობ კარგად, წავიკითხე სწორედ ის ეხა, რასაც გეუბნებით, რომ შიგნით მან დაინახა, რომ გაცილებით დიდია საფრთხე, დაახლოებით ისევე დაინახა, როგორც მაშინ, როდესაც მიიღო გადაწყვეტილება და მეორედ დაბრუნდა პარტიაში და პარტიის თავმჯდომარედ. აი, სწორედ რაღაცა იქ გამიჩნდა პარალელები, არც მაშინ არ მიუღია გადაწყვეტილება ისე, რომ ეს ყოფილიყო ლოგიკურად გასაგები. მაშინაც გამიკვირდა, როცა მითხრა ამის თაობას და მითხრა უფრო ადრე, ვიდრე გაიგებდნენ სხვები. და ეხლა ხვდებია, როდესაც მახსოვს აი ეს მოვლენები, ეხლა ხვდები, რომ როდესაც ასე იჩქარა და თან ეს ხდება ახალი წლის წინა დღეს და ესეც არ არის, ესე ვთქვათ, შემთხვევითი, რომ ეს წლის ბოლო ეტაპია, როცა განსაკუთრებული ყურადღება უფრო გადატანილია საახალწლო ამბებზე. Ну, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გარედან შეიძლება ვერ ვხედავთ, მაგრამ შიგნით არის ჯგუფები, რომლის გამო მან ეს გადაწყვეტილება მიიღო პირველ რიგში, საფრთხე დაინახა. ანუ რეალური საფრთხე დაინახა კორუფციის თვალსაზრისით. არა მხოლოდ კორუფციის. ვის შეიძლება იგულისხმოს მან აი ამ მიმართულებით კორუფციაზე, როდესაც საუბრობდა? კორუფციული საფრთხეების დანახვა მას არც გარედან უჭირს, ამისთვის არ ჭირდება პარტიის საპატიო თავმჯდომარეობა და შეუძლია ამაზე რეაგირება გააკეთოს. მისი გავლენა დიდია იმ უწყებებზე, რომელიც ამაზე შემდეგ ახდენენ შესაბამის მოქმედებებს და ასე შემდეგ. არა, მან დაინახა, ვფიქრობ, უფრო ის, რომ დაკარგა, როგორც ჩანს, კონტროლის ის დოზა, ის ბერკეტები, რომელიც მას, ასე ვთქვათ, მშვიდად აძლევს გარედან ყოფნის შესაძლებლობას. აი, ეს არის პირველი სიგნალი. მეორე სიგნალი არის უფრო ალბათ მომავალი წლის საფრთხე, მაგრამ ამ გადაწყვეტილების მიღება მერე შეეძლო. როგორც ჩანს, ეს უფრო რაღაცად მომწიფდა. დიახ. და თვითონ მომწიფდა, ალბათ ეს შიდა კონფლიქტები იქამდეც იქნებოდა.
Da, amitomat se adre miigo es gadatsvelo, vidres dakargvis saptxe, kalbatono eka zala uplebis dakargvis saptxe, ai momavali tseli aris zalyan mishnolovani, gardamtexits kveqnistvis sheidzleba itkvas archevnebi modis, anu RTS zala uplebis dakargvis saptxe da sanktsiebi, amasats ar gamorisxaven, diaxta titkos tavi daizghuia da amitom gaxda partiis sapatio tavmjdomare da faktobriva dabrunda politikashi. Ho, meorez, magram, eu picro pro mameore, gadați cu atile bastroșia se areci care boda albat, da, și s-a zluit ce-o tam mereți mom khtariho, mom alțăl zgazab hulzean, avițab hul și magram. Eu prom gonia pirveli versia aris, colazi ahlus rialu bastan, da, Gațile bit rogur ceasul pro hrmatari sa și da da pirispireba, ma nahsena că de se franța și ro. Totuși s-a opoziția sustia mere, gamu i gode pe holme conflicte. Se sara de gamu gonili conflicte, e sikneba u pro hrmat sa suli. Da sa kma ut mistui salbat mi u rebeli pormit, da albat informita stromelic. Mascarna hopstrom echla i rosaci romisi și gnice mosua. Da, și gnidan am procese bismartva. Rodisac is aris, se vtkva, misi prazit, da misi kanchadebit asuli politiki, da. Is are contacte, ma martvac, pe ura damia, s vașinac, suravac, ursama damia, se lapara kebota, da. Konda eseti kanchtaro, ar da da, se vtkva, didi dozit kofili, ho čartuli, magram. Echla e signali iho imci gupe bistuis romlebit talent sudat ikcevian ki ar tkva dghes da indoman isini da personalvat ar da usakhelebi aravin magram amas autsvet moqoba autsvet moaqoleps is garkoul gadaadgilebebs da gadaqvetilebebs da rat shekhreba dia misam gadaqvetilebas ekneba tu ara efekti magalitad igive amomchevelshi chven pirlol jerze vnakhet rom misi es nabiji ganpirobebuli iqo imit rom mimarta kidet sazogadoebas rom faktobrivat khmebi abis mobilizeba moakherkha mashin metnak shegvizlia maits ese vtkat ai ekhla amomchevelshi rogor shezlebs imitoro titkmis ყველა კარგად ხედავს რართული მდგომარეობა არის ქვეყანაში სოციალური ეკონომიკური თვალსაზრისითაც და ექნება თუ არა ამ შემთხვევაში ეს გადამწყვეტი მათი თუნდაც მხარდამჭერებისთვისაც. Ხო, რასაკვირველია, რასაკვირველია იმიტომ რომ ქართული ოცნების ამომრჩეველი ვინც დარჩა, ეს არის რეალურად ივანიშვილის ამომრჩეველი და ნაწილი ის ვინც არის ფინანსურად tu სამსახურებრივა დაკავშირებული ხელისუფლებასთან. Amitom Ivanishvili-ს gareshe დარჩენილი ეს პარტია, რა თქმა უნდა, არ არის მიზიდულობის ცენტრი და ის არ არის საინტერესო ამორჩეულისთვის. Ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ის საჭიროებას დაინახავდა თუ ამ მექანიზმის, როგორც პარტიის, ამ ინსტრუმენტის გამოყენებას დაიტოვებდა მისდათ მომავალი წლისთვის. Მე მაინც ფიქრობდი, რომ ალბათ მომავალ წელს თქო რაღაცა შეცვლის მაინც, მაგრამ რადგან ესე იჩქარა, ო, ვითარება გაცილებით უფრო რთულია შიგნით და ეს ეტყობოდა კიდევაც იქ აუდიტორიას რამდენიმე ადამიანს პირდაპირ სახელზე ეწერა შიში ეხატათ, აი ესე პირდაპირ ეწერა შიში და მართლაც ისე შორს არის წასული უკვე ამ კორუფციის ფესვებში და კლანური გადათამაშებები ეს ტენდერებში, ამ ბიზნესებში და ბიუჯეტის ფულში ხელების ფათურის სეღრმად შევიდა, რომ მე სულ ფიქრობდი, რომ აი ამ დონეზე რომ მიუშვა მან ეს პროცესები და მისცა მისი შესაძლებლობა მის პარტიას, რომ დიახ, რასაც თავიდან სულ ამბობდა, რომ არ მოგცემთ უფლებას გული მოიპაროთ, ნუ ჩანდა, რომ ამით უნდოდა, ესე ვთქვათ, მართვა ხო, მაგრამ ეხა როგორ ჩანს, იმ კრიტიკულ ზღვარს გადაცდა, რომლის იქეთ მან საფრთხე დაინახა, საფრთხე საკუთარი გავლენების. Kaltonul este ჩვენ მოვისმინეთ რომ რამდენიმე ადამიანთან ქონდა კომუნიკაცია, როგორც თავად განაცხადა, რამდენიმე ლიდერთან. Ასევე დღეს გაირკვა, რომ ქართული ოცნების ძალიან წევრმა
არიცოდა თუ როგორ განვითარდებოდა მოვლენები მეშვიდე ყრილობაზე, ვინ იქნებიან, ან ვინ იყვნენ ის ადამიანები თქვენი აზრით, ვინც იცოდა თუ რას აპირებდა ბიძინა ივანიშვილი, ან ვის ეკონტაქტებოდა იმ სამი ადამიანი, თქო თუ ბუნებრივი არ დაუსახელებია, არ დაუკონკრეტებია, თქვენ ვის ფიქრობთ მათში, ვინ არიან ეს ადამიანები? Ხო, სავარაუდოდ ალბათ პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი, ყველა შემთხვევაში ალბათ გომელაური. დღეს არ იყო ალბათ, არ იყო, მაგრამ ალბათ უსაფრთხოების სამსახურის უფროსიც. Ну, კობახიძე იმ დოზით, რა დოზითაც მას ეს ტექნიკური დავალებების და მიმდინარე საკითხების შესრულება ჭირდება ამ დოზით. ამის იქით ის ალბათ არავისთან არ კონტაქტობდა, არ ჭირდებოდა ეს და დედათაც არც ადრე არ უყვარდა უფრო მეტ ადამიანთან ურთიერთობა, მაგრამ ეხა ვის მიმართ შეიძლება იყოს ეს ფრაზი მისი და მისი ფრაზები და ფრაზებს შორის ასევე ვისი მუქარაც, მე ასე ვიტყოდი. ეს გამოჩნდება, გამოჩნდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას ცვლილებები მოყვება. ეს არ არის მხოლოდ საპატიო თავმჯდომარედ მოუნდა ყოფნა, არ მოინდომებდა ის ამას, ის არ არის იმ კატეგორიის ადამიანი, რომელიც ასეთი სტატუსებით კმაყოფილია ხოლმე. ამიტომ ეს, რადგან ეს ნაბიჯი გადადგა, უნებრივია ეს იყო მისთვის გარდაუვალი აუცილებლობა, რომელიც დაინახა, როგორც გითხარით, იმიტომ რომ მან ჩათვალა, რომ ძალაუფლებას კარგავდა, გავლენებს კარგავდა და პრობლემები, რომელიც არის, შორს მიდიოდა ძალიან. და ბოლოს მან ასევე ახსენა, რომ 60% აქვსო დღეს ქართულ ოცნებასო, თუმცა იმავდროულად მაინც თქვა, რომ მოვიდა, იმიტომ რომ დაინახა ამის საჭიროება, თუნდაც იგივე გუნდში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და ასევე მას კითხეს ჟურნალისტებმა უკვე თვითონ სიტყვით გამოსვლის დროს არ უხსენებია, თუმცა გარეთ ჟურნალისტებმა პრეზიდენტთან დაკავშირებითაც დაუსვეს კითხვა და ცალსახად გამოხატა მან თავისი დამოკიდებულება, რომ სალომე ზურაბიშვილი გვევლინება ოპოზიციის მხარდამჭერადო. ხო, ძალიან საინტერესო იყო ეს ნაწილი. პრეზიდენტი პირველად ახსენა, კითხვაზე პასუხს არ გაექცა, სხვა კითხვებს ირიდებდა. ხო, ხედავდით, თუნდოდა არც ამ კითხვას არ გასცემდა პასუხს. მოინდომა ის ფრაზა ეთქვა, რაც თქვა, იყო ძალიან თავშეკავებული, ძალიან მოკლე და მე ვიტყოდი ძალიან კორექტული კომენტარი იყო. თქვა, რომ ოპოზიციის ლიდერად მოგვევლინა და რა. ხო, აი, არ გააგრძელა ეს თემა, იმიტომ რომ მე ველოდებოდი, რომ აი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ამჯერად არ თქვა და არ ვიცი შემდეგში როგორი იქნება ეს კომენტარი გაგრძელებული, მაგრამ ეხლა ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ბევრი ინტრიგა ამით დატოვა, უფრო გაანერვიულა თავისი გუნდი, რომელიც ძალიან უზრდელობს პრეზიდენტის მიმართ, უხეშობს, სულტაქტოდ საუბრობს. ალბათ ამ ფრაზამ ცოტა დააბნია ისინი, მისადაც დაბნეულები იყვნენ, იმიტომ რომ უმრავლესობამ არც იცოდა ეს გადაწყვეტილება, იყო ძალიან ესეთ გასაიდუმლოებული და ამიტომ ეხლა მათთვის ძალიან რთული დღეები იწყება ნამდვილად. ეხლა მეცინება რომ წარმოვიდგე რა შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს და ხო, იმიტომ რომ მართლა ძალაუფლება მიცის ძალიან ცუდი, ესე ვთქვათ, ჩათრევა კონფორმიზმისგან, ვისაც მიდრეკილება აქვს და ვინცაც გონია, რომ იმიტომ მოდის ხელისუფლებაში, რომ ფული მოიპაროს და მარტო თვითონ იცხოვროს კარგად და არ გქონდეს განცდა, რომ ეს პასუხისგებლობა ტვირთია, მოვალეობა, აი მათ ძალიან ცუდი დღე დაუდგებათ. ისე ფორმალიზება ივანიშვილის მხრიდანაც უკეთესია, იმიტომ რომ ისეთი მართვის სტილია, ესეთი რაღაც კულუარული არის საშინლად დამანგრეველი დემოკრატიისთვის და ესეთი მართვის სტილი, რა თქმა უნდა, ფორმალიზებული გაცილებით უფრო კაფეო და ბევრად უკეთესი იქნება პროგნოზისთვისაც და მომავალი ცვლილებებისთვის, რომელიც უნდა მოხდეს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ეკა ბესელია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ახლა ამ თემაზე საუბარს დიმიტრი ცგიტიშვილთან ერთად გავაგზელებთ, რომელიც ასევე არის ყოფილი თანაგუნდელი და წლების წინ მან მიიღო
გადაწყვეტილება ileva da datova cartului oțneba, dima mogesalmebi, madloba, gata ce mașini monoțile obistuista, rogava vlot paralele bi, mașini rodesat meuret da brunda, gata cuita, da ahla roca gata cuita, ide vertul gamovides, politicul raspareze, ra i o mașini mizezi, ra risahla mizezi, tkueni șehedule bebi, tkueni tamuk ide buleba. Mogestalul meu, pe rolul și bodiș, este tot sportul, forma și ora, are ortile și desfătare, se poate. Pe rolul și mi-a șarpa. Ortulia, paralele, mi-a picor, fat identuri, are situația, ce mi-a zrit, că mi-a becasat sus medii, dar arată și eu de arată și albat ara. Mi-a picor, are suprotina sarcelor, gadat mulin, am bici, mi-a dor, mame, ți-a vzut să-ți ale magali, riski. Cartul Iosnevis, Helsuplevis, Dakarguis, Amriskis, Gacevis, Pupuleba, Avara, Cartul Iosnevis, da, și să vă amintesc, masa, ERTADERS, resursiro, sul imobilizeba Gagetos, Cartul Iosnevis, Amurceulis, da, pe propro, amistuis, ține consultație, romel, ține ciurta conda, are knevo de sacmarisida, promete, ceartul va knevo de saciro, și să vă amintesc, misti sagerul, da, mucerna, avarul de aici, salva, chitcus niște. Echa, tunca, dar eu vreau chitcus niște negaci, dar eu vreau intriga. Ce am văzut pe cecuna, misma, da, nu sunt oameni, mă usmine, da, da, vina, hero. Mari, vreau chitcus, eu vreau să upromet chitcua gaci, ne-am dat o slamă, de pasul hebi, și asta v-am zis, ai dat o pe vie, ca să nu am dulat, uahoi, si periodi, si galamba și ce da, vina, hatura, me, real, urcile, vei viske, n-ar gada, cum n-a vici, sau bari, marfața, corupție, si n-au de dolaz, rumeni. Și ele vor să facă trigiti musafiri să doneze arii, sunt oba magram, să acum au un zlau repulia, da, este alim beuri mai cei nebeli, am zis, vedem cum arată. Zimat, fai picrop, trom, realuri mizezi și aici leva i os, corupția, robot. Și trogorie, mi-e picrop, uite, dacă au și repulia, zalau plevi și nașu neva, abat ar fi efectiv taori amoțana. Am istui sa giru arom, că ana și arse bulie, zgarboului, corupțiul scheme, bi, Prata riscă pe romana cei sa zua, age bine, s-ar ce ne vezi că garbolat, unde a ce nu raga sa rezultate. A care riscă ideea este la momente, ți-a lui mișnul în momente. Ce candidat status se mi-e vine, mă gram, mondel, nu ți-l stau în vașic, s-a cartul, stau roba, s-a hel suplimentar. Ne vrei val de buleba, guapșe s-a suplimentar. Hraval de buleba, ți-a lui concretul, hraval de buleba. Ce dau inia hotru, paralelurat, Moldova, de Ucraina, Taiska, pe nu ca samu ca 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 samu ca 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 Bolos, iulistis, da, s-a trecut, ikneba, șuale, dure, angarici, da, de nas, rudeba, s-a trecut, s-a trecut, corupția s-a trecut, anticorupția s-a trecut, s-a trecut, s-a reforma, s-a trecut, reforma, s-a trecut, procuratura, s-a trecut, administrația, s-a trecut. Anu, s-a trecut, gaz, am s-a trecut, și uzlie, e fost catalizatorul, a trecut, nevis, vezi, gada, trecut. Tu s-a trecut, da, că vei să rota, ca tot, stau, roba, arachete, anara, s-a trecut, s-a trecut, da, realul, ați zis, bolul, de matara, fiți progresi, romel, ce izleba, canhilul, lipra, jogos, mola, paragraf, dați ca vestii la pirova. Și asta v-am zis, este titila, ce s-a zis la Gavlina Iconius, s-a cartul de arcione, bis, ce dexe, te ghide vert că este aris, pirule, proporțiile arcione, ce hei dau trom, este ti artiului surati, arhalib de bau, prom, rava peroane, ikneva surati, dar tu prometat, a zis, da, acest riskepsu, cartul meu, snema, vermigos, este artiul lui, umbrale sunt. Amitom, ați clar, resurse, strun mobilizează, sau armia, mi-ar fi un nebun, eu rog, fi zala, rog, salke, potam, și arii, cineva, ești partia și tabrun de bine, pentru a avea arii, revinis pupune, va mați, va tu istro, rad, garbol, procente, vierti, ori, în huti, ca flangon, amitom, este cineva, concentrele, va maximul, terti partii, sirple, a este terta de pisa, ce uți am și eu și arii, sirple, Ioanis. Ii nu stăm așa, tam de mole ne bie, cineva, corupția asta, mrzola, moțiune ne bitu realuri, i cineva, ragața, sulebe, bi, asta, moțiune ne bitu realuri. Este,
არის მაგალითად კორუფციის რისკები არის მომატებული და ზოგადად რისკები მართვალ გუნდში. თქვენ რას ფიქრობთ, ეთანხმებით თუ არა ამ ნაწილში და ზოგადად რაც ოპოზიცია მიიჩნევს თუ არა დღევანდელ ოპოზიციას სერიოზულ საფრთხედ კონკურენციის თვალსაზრისით? იქით მე ესე ვიტყოდი, აქამდე იყო ხოლმე ერთ კონკრეტულ პარტიაზე საუბარი და დღევანდელი სურათი გვაჩვენებს, რომ პროპოზიციური ფლანგი არის უფრო მრავალფეროვანი, რა თქმა უნდა, რისკები არის, რომ ამ მრავალფეროვნებაში უფრო მეტი ხმა დაიკარგოს, რაც აპრიორი უპირატესობას აძლევს გამარჯვებულ პარტიას, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ისეთი ფორმის სხვა კონსტრუირება ხდება დღეს ოპოზიციური ძალების, რომ შესაძლოა ბევრმა პარტიამ გადალახოს 5%-იანი ბარიერი, ბევრმა თუ არა 2-ზე მეტმა, 3-მა, 4-მა, 5-მა, შესაბამისად დაკარგული ხმების რაოდენობა იყოს მცირე და რაც ასე ვთქვათ, საფრთხეს უჩენს, რეალურ საფრთხეს აჩენს, რომ ქართულმა ოცნებამ დაკარგოს, ვერ აიღოს 76 ხმა. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს მიმართულება უბრალო შემთხვევაში მნიშვნელოვანია, ვიდრე ვთქვათ, გარკვეული სხვა კონსპირაციების შიგნით რა. შიგნით ახლა პრინციპში შიგნით გადაადგილებით, მე არ მინდა არავინ დავაფრინო, მაგრამ არ მგონია, რომ შიგნით ისობრივი გადაადგილების მიუხედავად რამე მნიშვნელოვანი ელექტორალური ცვლილება მოყვეს ამას. თუნდაც თავრობის შემადგენლობაში. ამ შემთხვევაში უფრო მგონია, რომ ვიდნა ივანიშვილმა თავის თავზე უნდა ააგოს საარჩევნო კამპანია, ის უნდა იყოს სტრატეგიის და გეგმების განსაზღვრელი და პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში უნდა იყოს ჩართული. სხვა შემთხვევაში მათ აქვს ძალიან დიდი რისკი წაკითხვა. კიდევ ერთხელ ამას ემატება საერთაშორისო განზომილება, ვალდებულებები და ევროკავშირში ინტეგრაცია საქართველოს. მანაც ახსენა ეს და მანაც იცის, რომ მათ მხარდამჭერები ძალიან დიდი ნაწილი არის ევროინტეგრაციის მომხრე, შესაბამისად გარკვეული მოჩვენებით იქნება თუ რეალურად ამაზე ალბათ უნდა ვისაუბროთ ხალხზე, მაგრამ მათ უნდა აჩვენონ გარკვეული პროგრესი, რომ არჩევნებზე ევროკავშირში არასწორმა ქმედებმა, ევროკავშირის მიმართ არასწორმა ქმედებმა არ წააგებინონ კიდევ უფრო მწარედ არჩევნები. ეხლა ოპოზიციის ბრალეულობები ბევრია, მე მართალია ხშირ შემთხვევაში ვაკრიტიკებ ხოლმე ოპოზიციას, მაგრამ აქ ერთი ნიუანსიც გამოჩნდა. მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება საკმაოდ შეშინებულია გიორგი ახარიას ფაქტორით, იმიტომ რომ ეს არის პარტია, რომელიც მოღალატედ შერაცხა, მოღალატე უწევდა. ანუ განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა მასზე, როგორც ადამიანზე, რომელიც მათ რეალურად უქმნის საფრთხეს საარჩევნოდ. იმიტომ რომ ხმები, რომელიც შეიძლება აიღოს ქართულ გახარიას პარტიამ საქართველოსთვის, ეს არის პრაქტიკულად პოტენციური ამორჩეული ქართული ოცნების, რომელმაც შესაძლოა ხმა არჩევანი გააკეთოს გიორგი გახარიას სასარგებლოდ. მე ვფიქრობ, რომ მთავარი საფრთხე მათ დაინახეს გიორგი გახარიაში და დანარჩენი უკვე სიტუაციურად, ასე ვთქვათ, ბევრი საკითხი, მათ შორის ალბათ ის სანქციების თემა, რომელმაც გარკვეულად შეზღუდა სიტუაცია და გარკვეული მანევრების საშუალება შეზღუდა და ეს რაღაცა ნეგატიური ლაქასავი დაასდევს და რომელსაც შესაძლოა გაგრძელებებიც კონდეს დასწრებში, მაგრამ წინა საარჩევნო ამას ჭირდება ძალიან ინტენსიური და რეალური ლიდერის ჩართულობა ყოველდღიურ რეჟიმში და აი ამას ალბათ დავინახავ ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა, დიმიტრი ცქიტიშვილი იყო ჩვენი გადაცემის გუმარი. უახლოეს პერიოდში ვნახავ თუ როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა კი გადაცემაში რეკლამის დროა.